მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, გრძელდება მედიაკავშირი ობიექტივის მუშაობა, ეთერში უფლებადამცველის საათი, რომელსაც დაახლოებით ერთი საათის განმავლობაში წავიყვანთ უფლებადამცველები დავით ლილუაშვილი და მაია ხარაძე. გადაცემაში სტუმრად ყვავს ჩვენი კოლეგა, არასამთავრობო ორგანიზაციის უფლებადამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ბატონი ნიკოლოზ შავანაძე. მოგესალმებით, ბატონ ნიკოლოზ, მადლობას მოგახსენებ ჩვენთან ეთერში მობრძანებისათვის. მივესალმებით ჩვენ სტუმარს, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელს, ტელემაყურებელს. მე შეგახსენებთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომერს, ეს გახლავთ 2388105, ასევე შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ Skype-ის მეშვეობით, ლათინური ასოებით ობიექტივი 2, დაგვისვათ შეკითხვები, გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები, ჩაერთოთ დისკუსიაში. 1 საათის მანძილზე თქვენ შეგიძლიათ იაქტიუროთ, შემოხვიდეთ ეთერში. ჩვენ დღევანდელი საუბრის, დიალოგის, დისკუსიის ძირითადი საკითხები იქნება კრიმინოგენური მდგომარეობა, პენიტენციალური სისტემა და პატიმართა უფლებების მდგომარეობა და მათი უფლებების დაცვა და შევეხებით ყველა უფლებრივ საკითხს, რომელიც, ესე იგი, თითოეულ ჩვენთან გვანს გვაწუხებს, განსაკუთრებით იმ მდგომარეობაში, რაც ხდება ახლა. ბატონო ნიკოლოზ, საზოგადოება არის დაზაფრული, დაშინებული, ვინაიდან მას მედია ტირაჟირებს და ტირაჟირებს ყოველდღიურ რეჟიმში, რომ კრიმინოგენური მდგომარეობა არის გართულებული, დაიძაბა ქვეყანაში ამ მხრივ მდგომარეობა. მაინტერესებს თქვენ, როგორც გამოცდილი უფლებადამცველი, როგორ აფასებთ ქვეყანაში კრიმინოგენურ მდგომარეობას? მართლაც ესე კატასტროფულად გახშირდა წინაწლებთან შედარებით კრიმინალების ფაქტი, თუ ეს არის უბრალოდ სუბიექტური მოსაზრებები, რომელსაც, რა თქმა უნდა, შემდეგ საზოგადოება ხვდება თავიანთი სუბიექტური განწყობით, დამოკიდებულებით და არა რეალური სურათი იქნება, არამედ რაღაც ილუზიური სურათი. დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენ გადაცემაში მოწვევისათვის, ბატონო დავით. საკმაოდ რეიტინგული გადაცემაა, ბევრი უყურებს და მეც არ მიხარია, რომ თქვენთან ვარ დღეს. პირველ რიგში მინდა სანამ უშუალო თემაზე გადავიდოდე, ერთი მიუსამძიმე, რომ დღეს ბოლო გზაზე გავაცილე ჩვენ ასავალ დასავალი ჟურნალისტი თეა ასათიანი, ჩემი მეგობარი იყო თეა. და თეა იბრძოდა იმ უკანონობის წინააღმდეგ, როგორც თქვენ ობიექტივი და სხვა მედია საშუალებები, ძალიან უშეღავათო პრინციპული ადამიანი იყო და ბოლო ერთი წელის ადამიანი უკურნებელი სენტ იყო დავადებული და მე მინდა მიუსამძიმო, რომ ის ოჯახს ასავალ დასავალს მართლა ძიმე დანაკლისია. რაც შეეხება უშუალოდ, ბატონო დავით, აი ამ თემას, იცით რა შეა, სამწუხაროდ ჩვენ ვერ გავექცევით იმ ძიმე შემთხვევებისგან, რომელსაც დღეს ადგილი აქვს, იმიტომ რომ კვლელობები რა დოზით ხდებოდა მიხეილ სააკაშვილის პერიოდში, ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ მისი ესე ფართო გაშუქება მაშინ არ ხდებოდა. ჩვენ გვაქვს ხათაშორის გამოვაქვეყნეთ ანგარიში, თუ როგორ იჩქმალებოდა იმ მედიაში გაშუქების ფაქტები მაშინდელობებთან დაკავშირებით, პროცენტული მაჩვენებლები იყო საკმაოდ დაბალი, მხოლოდ და მხოლოდ ამ რეზონანსულ საქმეებზე და ოჯახში ყოფით მკვლელობებზე იყო საუბარი, აქცენტები, მაგრამ ისეთი მკვლელობები, რომლებიც იყო გარკვეულ პოლიტიკურ ელფერის, რომლებსაც არ მიენიჭა საზოგადოებრივი რეზონანსი, ის იჩქმალებოდა. დღეს უნდა წარმოაჩინონ, რომ ქვეყანა ინგრევა, რომ რეალურად კრიმინალმა მოიცვა მთელი ქვეყანა. ეხლა იცით რა შესაქმე, ჯერ ერთიც მინდა ვთქვა, რომ ყოფით ნიადაგზე მკვლელობებს ვერც ერთი სახელმწიფო მის პრევენციას ვერ მოხდენ. ეხლა ოჯახში ქმარმა თუ ცოლი მოკლა, შვილმა ქმარი მოკლა, ამის პრევენცია არ არსებობს, ამას ვერ აღუდგება ოჯახური სპეციფიკური, ხო, ეს სხვა არის. მაგრამ აი ხა ეს ქუჩაში რაც რამდენიმე მკვლელობასთან დაკავშირებით, რაც ნუ მოხდა, ეს ფაქტი სამწუხაროა, დაკავებული იქნა მკვლელი, ეხლა არის მიდის გამოძიება, მაგრამ აი ესეთი დოზით, რომ ჩვენ გვატყვიან ინფორმაცია, აი გამოშვებულმა ხალხმა შეიძლება, ეხლა მე ჩვენ ვცხოვრობ თბილისში, ხო, და სხვადასხვა რეგიონებში, მე არ მინახია, რომ ხა ბინები ხდებოდეს, მანქანები, ხა რაღაცა ცალკეული
criminal, შემთხვევა შეიძლება იყოს, მაგრამ ისეთი ძიმ არა ისეთი მასშტაბური და მასშტაბური და არაფერი მაგდაგვარი მიახლოებული არ არის, იმიტომ რომ ეხა ისევე როგორც ადრე ჩვეულებრივად ადამიანები აყენებენ მანქანას თავსახლებში, ბინებს ტოვებენ და არავითარი პრობლემა არ არის ამ კუთხით და მიუხედავად იმისა, რომ ძალ საპატიმროების ნახევარი დატოვა პატიმრებმა, რომლებიც ამნისტი ზოგი სხვა სახით გამოვიდა ციხეებიდან და იყო ამაზე საუბარი, აი ხა ეს ხალხი რომ გამოვა და რაღაცები იქნება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ხელმომრად ხდება და ხდება იმიტომ, რომ ეხა გუშინ სხვათაშორის უყურებდი, შოუ ბიზნესის ერთ-ერთი წარმომადგენელი გამოვიდა, ეს რომელიც ეს მიშას გუნდრუკს უყურებდა, ნინაც კრიალაშვილი, და თქვა, რომ აი ჩვენო მიშამო ისა ვანო მოგვენატრება, ანუ ყველაფერი იქითკენ მიდის, რომ ვითომ აი და ცოცხების პოლიტიკა გაამართონ. აი რატო უკეთებდნენ ცოცხებს თურმე იმას, რა ქვია, პატიმრებს, რომ თურმე მათ როგორღაც უნდათ რომ გაამართონ ის კასრი პოლიტიკა. მეგობრებო, თქვენ რაც არ უნდა ეს აჟიტირება მოახდინოთ, სხვა პროცესები მიდის კიდე ქვეყანაში, თქვენ კარგად მოგიხსენებათ, რომ შეტევები ხდება დასავლეთთან, იმეს თუ დავიჭერთ ამ ხალხებს სატეხები, თქვენ ვერ დაბრუნდებით მაგის ილუზიან უგექნებათ, იმ ნაყიდი არასამთავროებით, ნაყიდი ექსპერტებით და ნაყიდი ცალკეული პოლიტიკოსებით, რომლებიც ქმნით ამ სურათს, რომ ვითომ ქვეყანა ინგრევა, არაფერი საგანგაშო არ ხდება ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ძალიან ცუდია ეს ფაქტები, რომ ხდება, ვერავინ ვერ გორიცავს და რაღაც პრობლემები, რომ ამდენი მასშტაბური, ასეთი მასშტაბური ამნისტია და გამოსვლა არაზუსტ არ მომხდარა, იმიტომ რომ ციხეები იყო სავსე, განახევრდა ციხეები და ქვეყანაში პოლიტიკა გატარდა ისე სწორად შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ, რომ მაქსიმალურად აღიკვეთა დანაშაულებები და ბევრმა უკან დაბრუნდა კიდევაც. მაგრამ ის, რაც ჩვენ დღეს ხედავთ, ეს არის შეგნებული პოლიტიკის იმ მართული მედია საშუალებების მიერ მართული პროცესი, როგორმე საზოგადოებაში დანერგონ შიშის გარკვეულწილად, აი უსუსურობის შეგრძნება, რომ აი თვითონ ماشي რა კარგი იყო, რომ აი გამართონ როგორმე ის პოლიტიკა, რომელიც ხელ სწორებას კონდა. მე ამას არ ვიზიარებ და ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა განკაცდეს პოლიტიკა ამ მიმართულებით და ეს ყველაფერი კიდევ არ უნდა მიებას იმ მოთხოვნებს, რომელიც ჩვენ გვაქვს. ეხლა ამათ უნდათ, რომ რეალურად შეწყდეს ის საქმეების გადახედვა, ის შეწყალებები, რომ აი ისედაც ძიმე ფონი არის და ეხლა რაღა დროს კიდე ამ პროცესების გამო ამ ორმაგი პოლიტიკა არის, ანუ ერთი რო ქვეყანა ინგრევა და მეორე რო ის, რასაც ჩვენ მოთხოვნები გვაქვს უფლებადამცველებს, რომ უამრავი ადამიანი კიდე უკანონო პიხსდის, აჟრს და საქმეების გადახედვა, რომ ამაზე საერთოდ ლაპარაკიც აღარ იყოს. აი ეს არის ყველაზე ცუდი ბატონო დავით და მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი იმართება იმ ჯგუფიდან, რომელმაც დატოვა ხელისუფლება. აი ეს მაინტერესებს ბატონ ნიკოლოს. გასაგებია მასმედიის გარკვეული საშუალებები, რასაც აკეთებენ და თუმცა მასმედიის საშუალებები არის ექსპერტები და არასამთავრობოებიც უმაგრებენ, იმიტომ რომ მარტო მედია არ არის. გასაგებია რაღაც სამოქალაქო საზოგადოების რაღაც გარკვეული ნაწილი, რა ქვია, ტირაჟირებს იმას, რადგან თქვენ ისაუბრეთ, რადგან მე გავაკეთე, ესე იგი გადაცემის დაწყების დროს ეს ჩემი განცხადება. მაინტერესებს უბრალოდ მხოლოდ ისინი თუ გარკვეული პოლიტიკური ძალა ან პოლიტიკური ჯგუფებით განან მათ უკან. არა, მე თქვი კიდევაც, რომ ეს არის პოლიტიკური მათ მიერ მართული პოლიტიკური ჯგუფი, არასამთავრობოები, ექსპერტები, იმიტომ რომ ამ ხალხს აქვს ძალიან დიდი ფული, იმიტომ რომ საფუხაროდ ინარჩუნებენ იმ ბიზნესებს, მათთვის ფული შექმნეს ტელევიზიები, თქვენ კარგად იცით, შექმნეს არასამთავრობო ორგანიზაციები, ნაციონალური მოძრაობა, დიახ, ნაციონალური მოძრაობა, თქვენ ხო კარგად ხედავთ, აბულა ეს თავისუფალების ზონა, ეს სხვა ტელევიზიები, რომლებიც კიდე აი ყოველდღე თითქმის იქნება, მიდის აი ეს კამპანია. ეხლა და ეხლა აყენებენ მოთხოვნა შინაგან საქმეთა სამინისტრი გადადგეს იქ პროკურორი, გადადგეს ლამის მთავრობა, ლამის ყველა. არა, სწორედ ეს პიროვნებები ვანო მერაბიშვილის გადადგომა არის. ეს ხალხი მე ამ მედია საშუალებებს მე მინდა უთხრა, რომ მათ რო აი ამის ნახევარი განგაშია ეტეხათ, მართლა რომ დღესაც ეს ხალხი ჩახოცეს იქ და სამწუხაროდ რა ტერორი გატარდა, ყველამ ჩვენ ზუგზე ვიხილეთ, მაშინ რომ აეტეხათ ეს ნაბავი, შეიძლება რაღაცა სხვანაირად განვითარებული იყო ქვეყნის პროცესები და ისიც რა არის სამწუხარო, რომ თვითონ ხელისუფლებაში მოკალათებული ძალები ხელს უწყობენ ამას. მე მაშინ ადრეც გამიცხადები და ეხლაც ვიძახი, რომ სამწუხაროდ ჩემთვის გაუგებარია ირაკლი ალასანიას პრეზიდენტ მარგველაშვილის განცხადებები. ეხლა გუშინ ეხლა გამოვიდა ეხლა მაგალითად ის რა ქვია მეუღლე მისი ალასანიას და ჩიკაიძეზე ისაუბრა, რომ რაღაცა ხელსაფარებს ეხლა
Ποντίში, ეხა ეს სხვა რო სხვა ხვის მეხარ სხვის მეუღლებზე არ არის აქ საუბარი, მაგრამ ეს არის თავდაცვის მინისტრის მეუღლე, რომელიც აკეთებს ესეთ პოლიტიკურ განცხადებას. თავდაცვის მინისტრმა ადრეს გააკრიტიკა პრემიერ-მინისტრი, რომ რაღაცა თურმე შეცდომით დაწერა რაღაცა წერილი. მე არ მინახია ქვეყანა სადმე, სადაც თავდაცვის მინისტრი ოპოზიციაში ედგას, ანუ თავარსარდალი ედგას, თავარსარდალს, ანუ რეალურად პირველი პირი მაინც ასე თუ ისე არის პრემიერ-მინისტრი ედგას ოპოზიციაში. მარგველაშვილის დამოკიდებულება კიდე სხვადასხვა რეალურად პროცესების მიმართ. ანუ აი ამ ნაციონალების კამპანია სამწუხაროდ ზურგს უმაგრებს მათთან დაახლოებული პოლიტიკური ძალები. Да მე ვფიქრობ, რომ აქედან დასკვნები უნდა იქნეს გამოტანილი. შეტევა მიდის დასავლეთიდან ამ ხელისუფლებაზე, რომ აი თვითონ ადამიანის უფლებებს იღება, რომ კანონის ფარგლებში უნდა გატარდეს ყოფილი ხელისუფლების ჩინოვნიკებზე სასამართლო პროცესები. ანუ საკმაოდ სერიოზული დარტყმის ქვეშ არის დღევანდელი ხელისუფლება. ეხლა და ამიტომ უნდა გამოტანილიდან დასკვნები და ჩვენ ადრეც გვითქვია, რომ ვადალდერი საპარლამენტო არჩევნები არის ყველაზე კარგი გამოსავალი ამ სიტუაციიდან, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ის გუნდი, რომელიც ყავს დღეს ირაკლი ღარიბაშვილის, არ არის საიმედო. იმიტომ რომ მე კარგად ვხედავ, რომ ეს ხალხი ნახევარი მეტი მოღალატეები არიან იქ დაკომპლექტებული. იმიტომ რომ ეს ამის თქმის საფუძველს მაძლევს ის განცხადებები, რომელიც კეთდება. როდესაც ხარ ერთი გუნდი, თუ რაღაცა არის პრობლემები, ეს უნდა გაირჩეს შიდა კულვარებში და არა სახალხოდ გამოდიოდე და შენ პრემიერს აკრიტიკებდე, რომ იმან ესე თქვა, ეს ასე არ მომწონს. ეს მე შემდგომში ქმნის იმის ილუზიას, რომ ეს ერთმანეთს თურმე რაღაც დაპირისპირება აქვს და თვითონ ხელისუფლების სისუსტეზე. ბატონო ნიკოლას, აი მაინც თემას რო დაუბრუნეთ, ეხლა პოლიტიკურ ანალიზზე გადავედით. მაინც რო დაუბრუნდა ჩვენ ძირითად თემებს. რა თქმა უნდა, დემოკრატიულ სახელმწიფოში, ჰუმანურ საზოგადოებაში პატიმრების მიმართ უნდა ხორციელდებოდეს ჰუმანური აქტები, მათ შორის ამნისტიაც. და ამნისტიის შედეგად თქვენ სწორებით ძანეთ, ნახევარზე მეტმა მჟარდებულმა დატოვა საჯილახსულების დაწესებულებები. მაგრამ მე ვფიქრობ, მაინც აუცილებელი პირობა უნდა ყოფილიყო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამის სამსახურებს განეხორციელებინათ კანონის შესაბამისი კონტროლი იმ პირთა მიმართ, ვინც დატოვა, ესე იგი, საშილახსულების დაწესებულებები. უნდა განხორციელებულიყო თვითონ პენიტენციალურ სისტემაშივე რესოციალიზაციასთან დაკავშირებული ღონისძიებები, რომ იქიდან გამოსული პიროვნებები, ვინც დატოვებდა საშილახსულების დაწესებულებას, ძალიან მარტივად, ძალიან ნიოლად შერწყმოდა ჯანსაღ საზოგადოების ნაწილს. და კარგად ვიცით, თუ რა პირობებში უწევდათ პატიმრებს სააკაშვილის ავტორიტარული რეჟიმის დროს, საშელის მოხდა. თვითონ საშელები იყო, ესე იგი, აბსოლუტურად გაუმართლებელი, ის ავად სახსენებელი შეკრებითობის პრინციპი. საშელს დამატებული ის მოპყრობა კიდევ რაც იქ ხდებოდა. კი ბატონო, საშელს დამატებული ის დამოკიდებულება და დამოპყრობა რაც ხდებოდა მრავალი წლის მანძილზე ციხეებში. და ასევე, რა თქმა უნდა, უნდა ამ მოცემულო პირობაში, ჩემი მოსაზრებით, უნდა გააქტიურდეს შინაგან საქმეთა სამინისტრო და დაიწყოს პრევენციული ღონისძიებების განხორციელება, მოქმედებები, რათა დანაშაულის, ესე იგი, ფაქტებმა იკლოს, თავიდან ავიცილოთ მოსალოდნელი დანაშაულის ფაქტები და საერთოდ აღკვეთილი იქნას ისინი. გარკვეულწილად აი ამ მიმართულებით დიდი აქტიურობა არ ჩანს. მოდი ესეც ვაღიაროთ. ძალიან ლოიალურები გახდნენ. მე მინდა ვთქვა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში რეალური რეორგანიზაცია არც მომხდარა. ის ადამიანები, ვინც ადრე ნიშას პოლიტიკური დაკვეთების შემსრულებლები იყვნენ და ნიშას ყიროდნენ, დღეს დაწინაურებულები არიან, სხვადასხვა სამართველოების უფროსები არიან და არ არის გამორიცხული, რომ ის ყველაფერი, რაც ხდება ეხლა, განუკითხაობა, ვთქვა, სხვადასხვა სკვერებში, ბაღებში, ნუ მაში 9-ჯერ და 10-ჯერ სხვადასხვა პარტია გარჩევები ხდება. ხო, რაც შეიძლება, რომ ძალიან ცუდად დამთავრდეს.
ხო არ ხდება ამის აღკვეთა ადრე თუ თქვა პატრული იყო ძალიან ამის ამ ყველაფრის მიმართ ძალიან ისეთი ყურადღებიანი დადიოდნენ პატრულირებდნენ ასეთ რაღაცებს არ უშვებდნენ ეხლა მიშვებულია ეს ყველაფერი ხომ შეიძლება რომ მე ვუშვებ ასეთ მომენტში შეიძლება ეს ყველაფერი მიზანმიმართულად ხდება ჩვენ ვახსენეთ პატრონ ნიკოლოს ესე იგი ოჯახური ძალადობის ფაქტები რომელიც ასე თქვა გარკვეულ დახურულ იზოლირებულ სივრცეში ხდება მაგრამ საჭირო სივრცეში სკვერებში ბაღებში მოკლული დიჯეი დაჩი სკვერს სკვერთან ხო ავლაბარში სკვერთან შემობატონო ეგ ბარში არ მოხდა ეგ არა არა გარეთ ბარის გარეთ ყველა ესე დაწესებულებას კომერციულ ობიექტებს თუ პრესტიჟულია ის რა თქმა უნდა ბარები რესტორნები ყავთ დაცვა რომელიც უზრუნველყოფენ შიდა პერიმეტრზე საზოგადოების უსაფრთხოებას ხოლო შემდეგ უკვე როცა გამოდიან იქიდან პიროვნებები მათ პატრონაჟი უნდა აიღოს რა თქმა უნდა სამართალდამცავო ორგანოებმა უფრო ხშირი პატრულირება გადამთვრალი ადამიანების ასე თქვა შემოწმება და ასე შემდეგ კონფლიქტური მდგომარეობა მიმდინარეობს ქუჩაში დაძაბულია სიტუაცია მისი განმუხტვა ბოლო-ბოლო თუ არაფერს არ აშავებენ არა საჭირო როგორც სააკაშვილის დროს ხდებოდა წაყვანა პოლიციის შენობებში მათი ცემა დამუშავება და ბოდიში და რა ქვია სკამის ფეხები და ბოთლებით გაუპატიურება არა საჭირო ისედაც კარგად შეიძლება აი ამ ყველაფრის დალაგება და მიხედვა მე ყველაფერში გეთანხმები თქვენ პოზიციებში აი ვქავთ მე მაგრამ რა შეეცით საქმე ჩვენ აი ყოველთვის მაგალითად პატრულის დანახვას და პოლიციელის დანახვას ადამიანს ეშინოდა ადრე რომ რაღაცას ჩამიდებენ და ამათმა ისე მიიყვანეს ზომები რომ ბლამის ბავშვებს დააშინეს მანდატურებს ისეთი ფუნქციები ჰქონდათ რომ მასწავლებლებზე მხდებოდა ძალადობა ეხლა ჩვენ თუ გვინა ესეთ საზოგადოება რომ ტელევიზიაში სადაც ყველგან პატრული იყო კინო იყო კლიპი იყო სადღაც ყველგან პოლიციელი ჩანდა სკვერი იყო ანუ სულ ყველგან პოლიცია იყოს პოლიციური ქვეყანა შევქნათ ეს ხვა არის მაგრამ ეხა იცით რა არის სკვერში იმაში ამაში ყველგან აი ყველგან პოლიციას ვერ დააყენებ იცით რა ჩვენ აი ესეთი შემთხვევებისგან საზოგადოება დაცული არ უბრალოდ დაზღვეული არა ვართ რომ მსგავსი რაღაც მოხდეს სამწუხაროდ ეხლა ესეთი ფაქტები რომ სადღაც ახალგაზრდებს შორის გარჩევა ხდება ეს ხდება ამერიკაში ევროპაში ყველგან ხდება მაგრამ ამითი ეს მასშტაბური სახე არ უნდა მიესეს ამას ამაზეა ლაპარაკი თორე ესეთი მსგავსი ინციდენტები ყველგან ხდება და ამით არ ქონია ნიშნულად რომ კრიმინოგენული სიტუაცია უბრალოდ ზა პატრიოტული მოტივიდან გამომდინარე მე ჩემი ქვეყანა მადადერზას ინტერესებს ევროპაში და ამერიკაში რა ხდება უბრალოდ არა ყველგან ის გაკეთება მართლა არა რაღაცა კონტროლი უნდა გამოიყენოს სახელმწიფო წრეების წარმომადგენლებმა აღიარეს რომ უნდა ცოტა არა უნდა გამოიყენოს მაგრამ მე მაგალითად ისეთი საზოგადოების მომხრე რომ სულ ყველგან პოლიცია აი სულთან ხუთავით ასე იმიტომ რომ მე მაშინ მქონდა ესეთი განცდა რომ ადამიანს გეშინოდა პოლიციელთან ურთიერთობის რომ რაღაცა სხვაგვარად არ მოიქცეოდნენ არ ჩაგიდებდნენ ან რაღაცა შენზე არ იცალა არ გულისხმო კანონის შესაბამისად უნდა მიიმოქმედო კანონის შესაბამისად თუმცა გამკაცრება გეთანხმებით რომ უნდა გამკაცდეს გარკვეულწილად უნდა მაგრამ ერთი რამეც არის რომ ამ ხალხმა 28000 ადამიანიდან ნუ 15000 მაინც ხო იყო უნდა გაუპატვე ეხლა ჩვენ იმიტომ ვეთქოთ სამართლიანობის ადგენს რომ ის ზალადობები რაც ხორციელდება ეხლა ჩვენ ხო არ ვიცი ამას აი გადავიდეთ სამართლიანობის შეიძლება ისეთი მოგვიგენის პროცესი ეს ხალხი დაკავშირებით როცა ადამიანი სამართავს ვერ პოულობს უკვე ზალადობა მობილურით არის ბატონო ნიკოლოს მსმენელი პირველი მსმენელი თუ მაყურებელი გვიკავშირდება მოусმინოთ მის მოსაზრებას ან კითხვას გისმენთ გისმენთ ალო გამარჯობათ მოგესალმებით მე ბათუმიდან გირეკავთ დიახ გისმენთ ეხლა 10 15 წუთია გისმენთ დიახ და უსმენელ მაპატიეთ მაგრამ დიდ სისულელეს ნუ ხარ ჩაციკული ამ ნაციონალებზე ნუ რაც იყო იყო ვიცით სისულელეს ქალბატონო თქვენ ბძალ ჩვენ სისულელეს მე ერთი წუთით მომი მე თქვენ ძალიან დიდხანს გელოდი და მომისმინეთ ეხლა თქვენი სიბრძნე ბძანეთ ქალბატონო მე ეხლა ეს ხო ჩაფიქმობდი ნუ ხარ ვიცით არც მთავრობას ამხობოთ და არც ამ და არც მთავრობას სისულელეს ვისმინეთ თავრობიდან უნდა იყოვდე თქვენ სიბრძნეს ვისმინეთ ქალბატონო და ვიტყოვ ეხლა მე. გისმენთ? აი ვიტყო მთავრობისგან. მიმომართა შინაგან საქმეთა სამინისტროს ბათუმში თუნდაც. ეხლა მოგიკეთეთ მაინც ვარდისფერის საჭვალეები. ჩემს ოჯახს პირადად უბედურება შეეხო, დაიღუპა ოჯახი. საქმის გარჩევები. მოდით ერთი ჩამობძალი და მე გაგატარეთ ხუჩებში, რეები ხდება. ბავშვების გარშობა გვეშინი, გვეშინი. ფანჯოს ვერ ვაგებ პირველ სათულზე. კეთილ მაგრამ აპარაკებით მე. კეთილ მაგრამ. რა ხდება ერთი გვითხარით იქნება. მე რა ხდება? კრიმინალია, გენაცვალე. კრიმინალი თუ არის ამის შესახებ. გაჩერები, დაჭრა, მკვლელობები.
და მე ლაპარაკებ დაზემა პატრიოტი. პატრიოტიზმი რა არის? შეიძლება ბავში დაუთავეს გუშინ წინ და ეხლა ახლა ადამიანობა რა ფაქტები ხდება ბათუმში? ეს რომ გაუთავეს ხდებით, აბა ბათუმში რა ფაქტები ხდება? ეგ გვითხრათ რა. რაიან ბერდი ბატონო ჩამობძანდით. რა ჩამობძანდით? ეხლა სადაცეო შე პოლიციელები კი არა ვარ ჩემი კარგი. ეხლა ტიშული მოუკო პარლამენტზე. ეთილი მადლობთ ქალბატონო. ეხლა მე სულ არ გამიკვირდება ეხლა რომ ნუ მართლა ეს გულითაც აღშფოთებული იყო რაღაც. მე შეიძლება გამარიცხოთ. ნაციონალური მოძრაობა ქართული ოცნებისგან განსხვავებით აი ამათ აქვთ ესე იგი კარგად შექმნილი ჯგუფები, ოპერატიული ჯგუფები, რომლებიც მუშაობენ როგორც მედიაზე, როგორც საზოგადოებაზე, დადიან და რაღაც აი ამ ეხლა ბათუმში რა ხდება, ეხლა თუ კი რამე ხდება ნაციონალური მოძრაობის ოფისი იქ არის და გვეტყოდა ჩაატარებდნენ პრესკონფერენს ბათუმში, რაღაცა ძალიან საშინელი ხდება, იმიტომ რომ სადმე რამე თუ გაფხაკუნდება სპილოთ აქცევს ეს ჩვენი ბატონო ნიკოლოს ერთი რამე მიგახთხოვოთ, არ გამორიცხავ ეს იყო პროვოკაციული ზარი, იმიტომ რომ ჩემ პრაქტიკის განმავლობაში პირველად ესეთი შეურაცხყოფა მოვისმინე ამ ქალბატონისაგან. ხო, სისულელები არ ვიცი, მისგან სიბძნენ სიმართლე გითხრათ, ვერაფერი ვერ მოვისმინე, მაგრამ ნუ რა ქვია, ალბათ გარკვეული მიზანს ემსახურებოდა ეს ზარი. დავანებოთ მასთავე ჩვენი მოსაზრებები, გავაცნოთ საზოგადოებას და ხო, ცირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, იაქტიურეთ, დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 2388-5 ან დავკავშირდეთ Skype-ის საშუალებით მისამართი ლათინური ასოებით ობიექტივი 2. ბატონ ნიკოლოს, გასაგებია, რომ ამ ყველაფრის უკან დგას ნაციონალური მოძრაობა. გასაგებია მათი სატელიტი ორგანიზაციები, სამოქალაქო საზოგადოების გარკვეული ნაწილი. ჩვენ შეიძლება ახლა სუბიექტურად შეგდეს ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ საზოგადოებამ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ რაღაცნაირად მოხდეს მათი ამ აღვირახსნილი კამპანიის განეიტრალება? აი თქვენ სწორი იდეა თქვით ბატონო დავით იმის შესახებ, რომ რესოლუცია არის საჭირო ამ გამოსუნთქვის, ხალხი არის გაგიჟებული, ხა წარმოიდგინე ადამიანები, რომლებსაც საშინელ მდგომარეობაში ახდენდნენ ფსიქიკურ ძალადობას, აპატიმრებს, ხა ადამიანს თავის გაჭირვება ყოფნის ზის ციხეში, კიდე იმას ცემ ურტყამ, მე ეს კაცი გამოდის სამსახურს შოულობ საზოგადოებაში, იზოლირებული იზოლირებულია საზოგადოებაში, მე თავი საქმე ჯერ არ გადახედულა, ადამიანს უნდა გაგიჟდეს, ხო? და ეს ფენა, რომელიც აი მაგიტო ვიძახი ჩვენ, რომ სამართლიანობა უნდა აღდგეს და ეს ნაციონალ მოძრაობაში არსებული დამნაშავე ელემენტები რო დღეს გამოდიან და იმაზე საუბრობენ, რომ თურმე ქვეყანა ინგრევა და იმ დროს მასა როდესაც დახრეტები ხორციელდებოდა ქუჩაში წამებები და ხმას არიღებდნენ იმ დროს, აი ამ ხალხმა პასუხი უნდა აგოს იქ ყოფილი ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლები, რომლებიც არიან მოკალათებული იქ ნაციონალურ მოძრაობაში. და მე ვფიქრობ, რომ აი ამ ყველაფერს, ეხა ჩვენ აი თქვენ ახსენეთ იქ ციხის თემა და მე მინდა შეწყალების თემას მინდა აი შევეხოთ. კი ბატონო, აი ჩვენ უნდა კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია ის გავაკეთოთ, რომ შევთავაზოთ ხელისუფლებას, რომ აი ეს რაც არის საკურთხეველი და ვიაქტიუროთ ამ ჩვენი რეკომენდაციები, ჩვენი ნაკადებები მივაწოდოთ ხელისუფლებას. მოსახლეობა რო გვეუბნება, ეხა ჩამოდით და ნახეთ, ეხა ჩვენ გამოძახილებზე ეხა რა თქმა უნდა ადეკვატური შეფასებებს გავაკეთებ და ყველგან სადაც რამე იქნება, რა თქმა უნდა რეაგირებას მოახდეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაფერ ამას რაც ხდება ეხლა აქვს ძალიან ცუდი სურათი, იმიტომ რომ ვიღაცებს სურთ, რომ რეალურად მართლა შექმნან ისეთი სურათი, რომ საქართველოსი ქვეყანა ინგრევა და კრიმინალური მდგომარეობა არის პიქს და ესეი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ მე ხა ჩვენ უბრალოდ იქიდან გამომდინარე ვაკეთებ ამ დასკვნებს, საუხსნათ კიდევ საზოგადოებას კიდევ ერთხელ დამატებით, რომ წინა ხელისუფლების უბრალოდ სააკაშვილის რეჟიმის პირობებში მასმედია იყო მონოპოლიზირებული და რასაც იყოდა ვანო, რასაც იყოდა მიშა, აი სტატისტიკაც უნდათ იმას დადებდნენ. ახორციელებდნენ რა თქმა უნდა. არსებობს საქმიანობას. იმალებოდა ის სტატისტიკა. ოფიციალური სტატისტიკა გვაქვს ჩვენ გამოქვეყნებული. უფრო აღმაშფოთებელი სხვათაშორის. ანგარიში დავდივით ჩვენ, სადაც ამალულია ეს კვლელობები, რომელიც იყო მაშინ. ეს სტატისტიკა არის შესაბამისი, რომ არ ამბობდნენ იმას, რაც ხდებოდა და მიუხედავად იმისა, მაშინაც კი თქვენ თუ გადახედოთ რუსთავიორს, პირველი ყოველთვის იწყებოდა აი კვლელობები და აიმითი და მაშინ რა ვერ გავიგე რა შედარება უნდა გაკეთო. და ყველაზე ცუდი რა არის, ამ ხალხმა პიარი ვერ ისწავლა რა. აი პიარში კვლავ 10 ნოს უგებს ქართულ ოცნებას ნაციონალებს. აი მაგალითად გუში ძალიან მესიამონა მე, რომ თურმე ბაკურიაში და იმაში რა ქვია გუდაურში შემოვიდა ისეთი აპარატურა, რომ უკვე აღარ საჭირო, აღარ არის თოვლის მოსვლა, არის ხელსაწყო, რომელთაც პრობლემა ამ. ეხლა რო ვიყო ჩვენ ნაციონალური მოძრაობის ეპოქაში, პირველი ნიუსი ეგ იქნებოდა. ბოლოს სადღაც რო დამთავრდა კურიერი, გაუშვეს
ქვეყანაში არის ჯანდაცვაში უამრავი ფული იდება. არა, იცი რა. რუსთავი ორი ხო. არა, მაგლას არა. გინდა პირველი არხი აიღო, პირველი არხი უარესია, ეხა ვერ გავიგე ეს პირველი არხი, ვინ აკონტროლებს, ნაციონალები აკონტროლებენ თუ. იცი რა, ქვეყანაში როდესაც მიდის აი ესეთი ნეგატიური ინფორმაციები, ადამიანები ექსევიან, ხო ეხა მე რო ვისმენ, ეს ხდება იმას. იზაფრებიან ნამდვილად. დადებითი პოზიტივი რა ხდება, იმაზე მეტი მეტ პოზიტივი ხდება, მაგრამ ამისი აფიშირება არ ხდება და ამას ხო უნდა მიხედოს ვიღაცა, მაგრამ უნდა მიხედოს და ბევრი ამას უნდა მიხედოს ხელისუფლებამ და პირველ რიგში რა თქმა უნდა გასაკუთრებულ სამინისტრომ. ზარია ყოლა ეთერში მოვისმინოთ მორეგენ სმენელის თუ მაყურებლის მოსაზრება ან კითხვა. გისმენთ? ერთი წუთით. მოგესალმებით. მოგესალმებით, ხალხო. მე მინდა ჩემი აზრი რომ გამოვთქვა. კი ბატონო, ბზანო. ხვდებით რომ აი ესეთი რაღაცები ხდება, მაგრამ ეს ყველგან ხდება, შვილო. მარტო ჩვენთან კი არის, ეს ყველა სახელმწიფო შოცი არის. კი ბატონო. მაგრამ უფრო მეტად მომატებულია, სადაც უმშევრობა არის, სადაც გაჭირვება არის. უკვე მიხვდა მიმართულებასაც ვამბობთ. იქ ხდება ესეთი დანაშაულები თუ არა. აბა ცოტა რა ახლა ჩვენ ცოტა ეკონომიურად წინ ვიყოთ. სამსახურები იყოს, მაშინ ესეთი რაღაცეები არ იქნება. არც ასეთი მხრიდან ასეთი რაღაც არ იქნება. მოდი ვიმუშაოთ და ვთქვათ ჩვენ მთავრობას რომ ცოტა რამენაირად წამოვიდეთ წინ ეკონომიურად, სამსახურები გაშლეთ, აი ამაზე ვიმუშაოთ. ეს ერთ, ახლა მეორე. ბიზნამ ძალიან კარგი საქმე გაგვიკეთა, გაიხაროს მაგან რელსებიდან გადმოგვიყვანა მართლა და ყველაფერი კარგად გააკეთა, მაგრამ ერთი დიდი შეცდომა დაუშვა და მაპატიეთ, შეიძლება ახლა ახალგაზრდები ხართ და ცოტა შეიძლება გულში გაქრათ, მაგრამ აი რა უნდა ექნა, იცი, ოცნებაში უნდა მოეყვანა 50 წელს მიტანებიდან 75 წლამდე ასაკის უმუშევრები, ქვეყნის არიან მეცნიერები, პოლიტიკოსები, აი ესეთი ხალხი შეიძლება დამოჩ ინტერიუჩი და აი ასეთი ხალხი ცოტა წამოწევდა წინ ამ საქართველოს. ეხლა არიან ბავშვები შესულები და კი ვერ გაამტყუნებ. აი რომელი ჩერები ვარ ხარდახან სახეებს პარლამენტში, აი მეწოდებია ხოლმე, მე რაღაცა გაფანტული ის აქვს სახეები არ არიან, გამოცდილება არ აქვს და აი ესეთი ხალხი რო არ იყოს და აი ბევრი კარგია, ბევრი 30 წლის ხა ისეთები არიან რომ რა ვიცი, მაგრამ უმეტესობა აი ცოტა ხნის ხალხი უნდა წამოსულიყო რომ უფრო ამოეყვანა გაჭირვები და საქართველო მერე 3 წელიწადი. აბა მოდი ახლა გამოცდილ კანონი პარლამენტში რომ არ გვინდა ამხელა ხელფასები და 1-6 თვე მიცენ 1000-1000 ლარი. აბა თუ რომელიმე გაჩერდება. გეცილი, მადლობთ ხალბატონო, მადლობთ თქვენი მოსაზრებისათვის. არა, ხელფასები ქონდათ მაღალი, კი ბატონო, მაგრამ რასაც ქვია პრემიები და სახელფასო დანამატები არ უნდა ქონდეთ და შესაძლოა სამოქალაქო საზოგადოების ხრიდან კეთდებოდა ამ მიმართულებით კრიტიკული განცხადებები, მათ შორის თქვენი მონომორჩილიც აკრიტიკებდა ამ საკითხს და შესაძლოა უნდა ვაღიაროთ რომ ამ ხელისუფლებას შევია რომ როცა საზოგადოებიდან მიდის რეალური სიგნალი, ჯანსაღი აზრი, ის ამას იზიარებს. ეს უნდა ვაღიაროთ. ბატონ ნიკოლოს, ამ ბოლო პერიოდში დაიწყო თითქმის მასობრივად პენიტენციალურ სისტემაში საშელახსულების დაწესებულებებში შიმშილობა. რუსთავის მე-6 საშელახსულების დაწესებულება, რუსთავის მე-17 საშელახსულების დაწესებულება, ქუთაისის ნომერ 2 საშელახსულების დაწესებულება, ქალთა საშელახსულების დაწესებულება და ძირითადად ასე ვთქვათ, პრეტენზია მოდის იმაზე, რომ არ ხდება თქმების გადახედვა. ამასაც აი ამ პროტესტსაც გარკვეული მაპროვოცირებელი ფაქტორი ახლავს თან. ჩემი მოსაზრებით ეს არის ის, რომ არ შეიქმნა ხელისუფლების მიერ არაერთხელ დაანონსებული პირობა დადებული მარჩაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისია სამწუხაროდ. და ეს მე შემდეგ უკვე პატიმრებს უწევთ აი ესეთი პროტესტის ფორმით გამოხატონ თავიანთი უკმაყოფილება. თქვენ რამოდენიმე საშელახსულების დაწესებულებაში იყავით შეებრძანებული საინფორმაციო საშუალებებით, გავიგეთ ამის შესახებ უფრო ახლო და ჭიდრო კონტაქტი ჰქონდათ პატიმრებთან. რა სიტყვენ? რატომ არიან ესე გულგატეხილები და თუ არსებობს პრობლემა, რა შეიძლება იყოს პრობლემის გადაჭრის გზა თქვენი მოსაზრებით? ну მიწევს რა თქმა უნდა შესვლა ჩემ პროექტთან გამომდინარე სხვადასხვა დაწესებულებებში. რა თქმა უნდა ეს ყადაღებული ამ ხარვეზების მასშტაბური დამგენი კომისიის ამოქმედება არის ერთ-ერთი მოთხოვნა პატიმრებისა და მე ვფიქრობ რომ ეს უნდა იქნას გათვალისწინებული. რა თქმა უნდა ამაზე ორი აზრი არ არსებობს, იმიტომ რომ ხა ის პატიმრების კი რომლებიც სტატუსი აქვს მინიჩებული დღესაც დამნაშავეობა თითულები არის, იმიტომ რომ მათი საქმეები ჯერ არ გადახედულა. სხვადასხვა იყო შეკრება ეხლა ჰოლიდეიში სადაც ანზორ კოკოლაძე მოიწვია ეს ბიზნესმენები და გაკვეული მოწოდება
მოწმუდება იყო ხელისუფლების მიმართ და საბედნიეროდ იყო დაპირება ხელისუფლების მხრიდან, რომ ისინი ამას გაითვალისწინებენ და მიიღებენ შესაბამის ზომებს. ჩემთვის, მე მაგალითად ეს ყველაფერი ვიცოდი და ჩემთვის ეს სიახლე არ იყო, რომ ეს პრობლემა, მაგრამ ჩემთვის ეხლა სიურპრიზი იყო ის, რაც ხდება შეწყალების კომისიაში. მე ნამდვილად არ ვიცოდი ამის შესახებ, იმიტომ რომ ფართოდ ჩავიხედე ამ საქმეებში. მაგალითად ჩვენ ქონდა უკაცრავად ქვენისნებართვით, ბატონო ნიკოლოს, საზოგადოებას მივაწვდი ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რა განცხადებებს აკეთებთ პრესის საშუალებებით. პრეზიდენტ მარგველაშვილს უნდა რევანშის აღება ქართულოცნებაზე. ფიქრობ, მარგველაშვილი და ნაციონალური მოძრაობა არის ერთ ნავში. მათ სურთ, რომ ციხის თემით დაასრულონ ეს ხელისუფლება. ამის დასტური გახლავთ ის შეწყალების კომისია, რომელიც იღებს გადაწყვეტილებებს, რაც იწვევს პატიმრების საფუძვლიან უკმაყოფილებას. ამის დასტური გახლავთ ის შეწყალებები, რომლებსაც ისინი ახდენენ. ათავისუფლებენ მკვლელობაში მსჯავრდებულ პირებს, სამჯერ და ოთხჯერ ნასამართლებ პირებს. ამ დროს კი პოლიტპატრონების ხედან ციხეში. ეს არის გაზეთ ახალი თაობიდან თქვენი, ესე იგი, ციტატა, და ასევე გაზეთ ასავალ დასავალში თქვენს მიერ გაშერებული ციტატა. მარგველაშვილმა შეწყალების კომისია გადააქცია თავის ნათესავების შეწყალების კანტორად. ეხლა მე უნდა გავაგრძელო ეს თემა. მე ვერ გავიგე რა დამსახურებით, რა სამშობლოს წინაშე ამხელა ღვაწლი მიუღეს ვიად ქორიძეს, რომ ეს კაცი არის სოროსის ფონდში გრანტების გამანაწილებელი, ბორჩი სამეთვალყურო საბჭოში, შეწყალების კომისიის თავმჯდომარე, მედია ექსპერტი. ანუ შეიძლება ყველაფრის ცოდნე იყოს ერთი ადამიანი. ეხლა მე არასდროს არ მივცემ ჩემ თავს უფლება, ეხლა ეკონომიკურ საკითხებში რჩევები მივცე და რაღაცა კომენტარები გავაკეთე. ბატონო ნიკოლოზე, არ ვიცი, გენიოსები 100 წელიწადში ერთხელ საუკუნეში ერთხელ ებადებიან, შეიძლება ამ ფენომენთან საკითხი. არა, ეს ასე რომ არ არის, ამის დასტურს მოგიყვანთ. არა, გეტყვით აგე რა, ეს ესე რო არ არის, იმის დასტურია, რომ რაც მოიყვანე ფაქტები აი მედიაში. აი თქვენ ორმაგ სტანდარტებზე ახვილებთ თქვენს პრეზიდენტს. ეს ხა იცით რა არის, შეწყალების კომისიას ხელმძღვანელობს პრეზიდენტთან არის ეს შეწყალების კომისია და პრეზიდენტმა მართლა საკუთარი ნათესავების შეწყალებებისთვის გააკეთა, უბრალოდ ჩამოაყალიბა ის გუნდი, რომელიც არის ამ შეწყალების კომისიაში. ეხლა ხან ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ მისი მეგობარი ქალის, მაკა ჩიჩუას, ნახევარ ძმა, რომელსაც პირობით მჟავში ჰქონდა ჩადენილი მკვლელობის მცდელობა და 12 წელი ჰქონდა მისჯილი, ორ წელიწადში შეწყალებით დატოვა ამ ადამიანმა საპატიმრო. თან წინათ კიდე სამჯერ ჰქონდა ჩადენილი დანაშაული. და ამ დროს, როდესაც ადამიანები პირველად ჩადენილ დანაშაულზე იხდიან სასჯელს და მათ საქმეებში არსებობს პარლამენტის ადამიანის უფლება და კომიტეტის დასკვნები, რომ ამ ადამიანების საქმეებში მართლაც ხარვეზებია და სამწუხაროდ ვერ ხერხდება მათ საქმეების გადახედვა, ამ საქმეებს არ ხედავენ. ეს იწვევს პატიმრებში გულის წყრომას და კარგად მოგიხსენებათ, რომ არა ციხის თემა, ის ხელისუფლება ნამდვილად არ დამთავრდებოდა, ციხემ დაასრულა ის ხელისუფლება. მარგველაშვილი, რომელიც იძახის არჩევნების შემდგომ, რომ ჩემი მეგობარი არის გიგაბოკერია და რამიშვილიო, მე ვიცით რა შესაქმნა, მითხარი შენი მეგობარი და ვიხარ შენ ადამიანი, რომელიც მეგობრობას არ თაკილობს ამ ხალხთან და ისეთ განცხადებებს აკეთებს, რომ კოჰაბიტაცია დასრულდებაო არჩევნების შემდგომ, დღეს გამოდის და პრეზიდენტ სააკაშვილის მიმართ რამე თუ დაირგოვა პირველი, მე ავიმაღებ ხმასო. ეს ადამიანი მე პირდაპირ ვიძახი. აი ხო არის საუკუნის მოვლენა, საუკუნის ფრაზა, საუკუნის კერა წლის, უბრალოდ წლის გაცურება ვიხილე ჩვენ. ამ ადამიანმა მოახდინა მთელი ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის გაცურება. მოაჩვენა თავი, რომ თქვენ გუნდში ვარ, თქვენი გუნდის ნაწილი ვარ და დღეს ეს ადამიანი არის იმ ნაციონალოების გუნდში, რომელიც და ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ რეალურად ციხეებში დაიყოს უკმაყოფილება. ჩვენ როდესაც აქცია ჩავატარეთ, ბატონო დავითი, პრეზიდენტის რეზიდენციასთან ჩავატარეთ ეგრეთ წოდებულ კოკაინის საქმეზე დაკავებულ პირებთან, მშობლებთან ერთად. ანუ ეს ის ხალხია, პოლიტპატიმრების სტატუსი უნდა მინიჭებოდათ ამ ხალხს, იყო იქ პირველი ნაკადი, მეორე ნაკადი. ანუ პირველი ნაკადი როდესაც დამთავრდა, მეორე ნაკადზე საქმე აღარ მისულა, იმდენ ხელათ ეხა აჟიოტაჟად ეხა ნაციონალება და ამათ უნდა მინიჭებოდათ სტატუსი. ეს ხალხი არის ეგრეთ წოდებული აი ჯაჩუშების საქმის და ენვერის მსგავსი ტიპის საქმის დაკავებული ხალხი. მათ საქმეში არის იმდენი დარგები, რომ 1.7 მილიონი, მაგალითად სააკაშვილმა და ვერაბიშვილმა ჯიბეში ჩაიდეს და ბიუჯეტში არ გაუშვეს, აიღეს ეს ფული და მერე შემდგომში 3 მილიონის შეწერა უნდოდა თოფურძეს, პირად დაურეკა და ჩაწერილი ამ ფიგურირებს ამ საქმეში. და ეს ხალხი მეხუთე წელია ზის სასჯელს იხდის. ელიზაშვილი, მე ხა იქ მადგან ვიცი, თორე მე ხა ეგ ინფორმაცია სხვაიდან. ალეკო ელიზაშვილი
შევიდა უთხრა რომ აუცილებლად თქვენი საქმე გადაიხედება და უთხრა რომ შეგიწყალებენ, მე ეთყობა ამ ადამიანმა ვერ შეძლო იმის განხორციელება, რაც იყო იქ დავრწერ ანდეგობები იყო მარგველაშვილთან და წავიდა ეს ადამიანი. ხო შეიძლება დარჩი პრობლემა არ იყო მის დარჩენა. მოვიდა ქორიძე და დღეს ეს ერთი ფაქტი გავიკეთე, ბატონო დავიჩვენე, რომ აი ეს მაკაჩი, ანუ ცოლის ვიღაცა და შეიძლება ისა. და უამრავ შეიძლება კიდევ არის ფაქტები, ხა ეს ჩვენთვის არის უცნობი. როდესაც და გამოდის მე უტიფრად, რატო გამოიწვია შიმშილობა, გამოდის ქორიძე და იძახის, რომ ჩვენო თუ კი აი ნახევარს არ მოიხდისო პატიმარიო ან 2-3-ს ან 1-3-ს, ჩვენ არ გავანთავისუფლებთ. თქვენ სამი ფურცლის წაკითხვა არ უნდა გეზარებოდეს ადამიანს. თქვენ გულისხმობ შეწყალების კომისიის დებულებს. და შეწყალების კომისიის დებულების მესამე მუხში წერია გარკვევით, რომ პრეზიდენტს ექსკლუზიურად აქვს უფლება წესის დაუცველად ნებისმიერ ეტაპზე საქმის განხილვისა შეიწყალოს პატიმარი. ანუ არ არის აუცილებელი ეს ნორმა იმ დებულებაში. და ზუსტად ეს ნორმა იქნა გამოყენილი მისი მეგობარი ქალის მაკა ჩიჩუას. ეხა იმიტომ ვიძახე მეგობარი ქალი ხა შეიძლება ვიღაცას გაეცინო, ანუ არ არის ადამიანი შეგულდა დაკურცინებული არ არიან და არ ცნობს ცოლად. ეხა ჩემი საქმე არ არის, მაგრამ სიმართლე გითხრა მე მეუხერხულება, იმიტომ რომ ჩემი ქვეყნის პრეზიდენტის ოჯახის გარკვეულწილად რაღაცა სახეა ქვეყნის, ხო? და თუ კი შენ ამ მუხს იყენებს შენი ოჯახის წევრის მიმართ, რა დააშავეს იმ ადამიანებმა, რომლებიც მართლა პოლიტპატიმრები არიან, დღეს ალბათ გვისმენენ ეს ხალხი. უამრავ ხალხი ბატონო დავით ძის ციხეებში, რომლებმაც დოკვაძე კვიციანი და ეხა რა ხდება, იცით, როდესაც სანამ პრეზიდენტი შეიცვლებოდა და შეწყალების კომისია დაკომპლექტდებოდა, ეკაბესელია იყო შესული ამათთან და უთხრა რომ აი როდესაც შეიცვლება პრეზიდენტი და შეწყალების კომისია შეიცვლება, ჩვენ სანამ ეს კომისია მოქმედება მოახდეთ გადახედვას თქვენი საქმეების. შეიცვალა პრეზიდენტი, შეიცვალა შეწყალების კომისია და პოლიტიკა ტარდება ისეთი, რომ უკმაყოფილება იქნას გამოწვეული პატიმრებში. და ამარმისად საფუძველი ზუსტად ეხა რომ ეს შიმშილობები რო დაიწყო, სწორედ მარგველაშვილთან არსებულმა პრეზიდენტთან არსებულმა შეწყალების კომისიის გადაწყვეტილებებმა, განცხადებებმა გამოიწვიეს გასული რეაქციანმა ორმაგმა. დიახ, გამოვიდა ეხა შეხვდა იქა ეს ისა, ჯერ ისე შეიპარა იქა ქორიძე იმაში. მე სხვათაშორის არ მინდოდა ესეთი მკაცრი კვეთრი განცხადებების გაკეთება მის მიმართ, იმიტომ რომ საქართველოს კარგად მოიხსენებათ რაღაც ახლობლური მეგობრული დამოკიდებ ულებას ადამიანი უწევს ანგარი და ჩემი მეგობარის დათესავია ქორიძე და პირადად შევხვდი სანამ ეს აქცია ჩატარდებოდა რეზიდენცია და უთხარი რომ მე ვერ დაუშვებ იმას რომ აი ესეთი რაღაცა ხორციელდება და გთხოვ რომ გაითვალისწინე და მიიღე ზომები იმისთვის რომ აი ესეთი ორმაგი სტანდარტები არ იყოს. ამ ადამიანმა გამოვიდა და მე რაღაცხადები გაკეთა ის რომ აიო ვიღაცები პოლიტიკური ქულების ჩაწერას ცდილობენო აი მსგავსი ტიპის აქციებითო. რას ვითხოვ ჩვენ, რა შუაშია პოლიტიკური განცხადებები ადამიანები რომლებიც ჟიან მეხუთე წელია სხვადასხვა სასჯელებზე, მეხუთე წელია ზოგ მეათე წელია და რა ვიცი რამდენი წელია ხა ეს მეხუთე წელია ეს ხალხის ისტორია, ხები უფრო მეტი ციფრია. შენ როდესაც გაძლევს საფუძვლის ეს შეწყალების კომისიის დებულება, რომ ადამიანები შეიწყალ, რატო არ აკეთებ ამას? ესე იგი ან არის შეგნებული სპეციალური მიზანი მიმართული, ან ელემენტარული უცოდინრობა. თუ უცოდინრობასთან გვაქვს საქმე, ჩვენ გვყავს საზოგადოებაში ბატონო დავით ძალიან კარგი მეცნიერი იურისტები. ხა ვინც ადვოკატო საქმიანობას ეწევა, იქ არის დებულებაში მუხლები, რომ იმის მუშაობა არ შეიძლება, მაგრამ გია მეფარიშვილი, მებორ სისხლის სამართლის სპეციალისტები ყავს კიდე, რომლებიც უამრავი ბატონო მონიავა თემური, იქ პროკურატურის ის რომ არის, რა ქვია, სპეციალური რაღაც არასამთავრობო გააკეთეს მან და ყოფილია ეს პროკურორები, მეცნიერები, რომლებიც არიან, რომლებიც არც ადვოკატურ საქმიანობაზე. ეს ხალხი ეხა თემურ მონიავასთან ქონა ამაზე საუბარი, პროკურორთან ქონა ბადეაშვილთან შეხვედრა, ძალიან ბევრი რაღაც. ეხა რო ჩამოყავთ ის უცხოელი ისინი, რა ქვია, პროკურორები, კაცო ის კარგია, მაგრამ ჩვენებსაც გაუწიოთ ანგარ და ეს პრეზიდენტი, ის კომისია რა ხალხით არის დაკომპლექტებული, ჩემს გაუგებარია. შეს იურისტები ხო უნდა იყვნენ, არა? იქა ხა ერთი მუხაშავრია ვიცი მე რომ არის, მაგრამ ეთყობა ეს მუხაშავრია იქ ჩვენი კოლეგა ვერ ქვის, ხო? ეთყობა, ნუ ამიტომაც რაღაცა ვერ მიდის იქა და ამიტომ მე ვფიქრობ რომ აქ მე უფრო მგონია რომ მიზანმიმართული და მიზანმიმართული კამპანია არის პრეზიდენტის მხრიდან, რომ აქ იქნას გამოწვეული. ეს ქორიძე შევიდა იქა საპატიმროში, ეს ჩუმად შეიპარა, იქ ხალხი ელოდებოდა ეს მშობლები, უნდოდა თავიანთი გამოხატა პოზიციის. იქ იდგნენ, შევიდა, გამოვიდა, ვერც გაიგეს. იქ დაპირდა პატიმრებს, რომ აი ყველაფერს გავაკეთებ, და გამოვიდა მე და ჩვენო სასამართლოს გადაწყვეტილებებს პატიმრი უნდა ვცეთო. ანუ ეს კაცი ისეთ განცხადებებს აკეთებს, ცინიკურ განცხადებებს აკეთებს, რომ ეს ხალხი არის გაღიზიანებული. ანუ ნიკოლოს გარდა თან იძახის, რომ კანონით არ მაქვს ამისუფლებაო და შედალოცილო სამი ფურცელი წაიკითხე. წერია პირდაპირ. ნებისმიერ უარიც რომ უთხრა შეწყალების კომისიამ, შეუძლია დაიბრუნოს ის საქმე და
შეიცვალოს. ეს ახლა შეგვიძლია. თუკი ეს უნდათ მათ, რა თქმა უნდა. გარდა აღნიშნულისა და რა პრეტენზიები აქვს პატიმრებს? პატიმრებს აქვს, ეხლა მე იცით რა არის, ხა ვერ ვიტყვი, რომ ეხლა პატიმრების ცემა წამება და ესეთი ფაქტებს აქვს ადგილი. აი ეს ნამდვილად ეხლა შეიძლება რაღაცა სადღაც ვიღაცა რომელიღაცა ბადრაგმა რაღაცა გადაგამეტა ეგა გასუმები არსებობს. და ეს პირობები არის ნორმალი ხა სადაც ჩვენ ქონა, მაგრამ აქ არის ძირითადი მოთხოვნა, თქვენ სწორად აღნიშნეთ. აი ამ ხაროზების კომისიის ისა და ეს შეწყალების ისა სხვა მოთხოვნა, ეხა იქ მეტი არა, მე არ გამიგია, მე ვისთანაც ქონა შეხება, ამიტომ ეხა საჯაროდ რაც მივიღეთ ინფორმაცია ბატონიშვილის უგასწრავად, გარდა ამისა აქ მოთხოვნა რომ უფლებადამცველები ხშირად შევიდნენ იქ. ჩვენ ხშირად ერთ პოზიციაზე ვართ ხოლმე იმ საკითხთან დაკავშირებით, რასაც ქვია პენიტენციალურ სისტემაზე მონიტორინგის საბჭოს, დამოუკიდებელი საბჭოს შექმნა. მე ვფიქრობ, კარგი იქნებოდა და თუმცა იმ რესოციალიზაციის თვალსაზრისით, როცა უფლებადამცველთან აქ ხშირად შეხება, ფსიქოლოგთან, სოციოლოგთან იმ პატიმარს, არა? შემდეგ უკვე სხვანაირი პიროვნება გამოდის ციხიდან და ჯანსაღ საზოგადოებას, როგორც ჯანსაღი ინდივიდი ესე უერთდება. გარდა ამისა, შიგნით არსებულ მდგომარეობის შესახებ ხშირად თუ არა, იშვიათ შემთხვევაში არის ხოლმე გარკვეული პრეტენზიები. ასევე ცალკეული გადაცდომები, როცა ხდება არასათანადო მოპყრობა ამა თუ იმ ბადრაგლის მიერ მჟავდებულის თუ ბრალდებულის მიმართ. აი და ეს მდგომარეობა რო იქნა შესწავლილი, რო იქნა ეს ფაქტები, ესე იგი აღმოფრული, საჭიროა სწორედ რომ შეიქმნას პენიტენციალურ სისტემაზე მონიტორინგის დამოუკიდებელი საბჭო. არა ერთხელ მიმართეთ ოფიციალურ განცხადებით, მე მახსოვს თქვენი ბრიფინგებიც ამის შესახებ, მე ჩამიტარებია, მაგრამ სამწუხაროდ არ იქნა შესმენილი ჩვენი ეს მოთხოვნა. და არადა წაადგებოდა პატიმრების უფლებებსაც და სხვადასხვა რა ქვია, იქ ზოგიერთი ავაზაკის გამოვლენასაც ეს ჩვენი ხშირი ვიზიტები და მონიტორინგი და კონტროლი, ხო? აი გეთანხმებით, წავსებით, ეს კარგი იყო მაშინაც. მაშინ სხვათაშორის რაღაც იყო შექმნილი, ჟურნალისტები შედიოდნენ და რამდენიმე, მაგრამ მე თქვენს რომ აი რაღაცა ზოგიერთი ბოროტა სარგებლობს ამეთიოთ, ეხა თუ ვიღაცა სარგებლობს ამეთი, ხა მთელი არ უნდა გადაუსვა ხაზი, ხო? იმას და მე ვფიქრობ რომ ძალიან ჩვენი აი სამოქალაქო სექტორის დანიშნულებაც ის არის რომ საბედნიეროდ ეს ხელისუფლება იზიარებს ჯანსაღ კრიტიკას, ანუ ძალიან ბევრი ფაქტები ვიხილე ჩვენ, როდესაც აი რაღაცა იყო მოთხოვნა და გაიზიარეს ეს ყველაფერი. ამიტომ ჩვენ უნდა რაღაცა გავაკეთოთ, რაღაცა ეს მივცეთ ამას სახე, ხელმოწერები იქნება თუ რაღაცა ერთიანი პოზიციის ჩამოყალიბება, შეხვედრა ბოლოს არ არის პრობლემა, რომ მართლაც იყოს ეს მონიტორინგის სისტემა და მიკროდესაც ეხლა ეს მედია საშუალებებიდან შეიძლება მართლა ყველობა ცემა ტყეპა იქ ისეთი სიტუაცია იქნება, თითქოს მართლა საშნელები, როდესაც გამოვა იქ უფლებადამცველი, როდესაც გამოვა იქ სპეციალისტი, რომელიც იტყვის რომ აი ნორმალური სიტუაცია, უკვე ის დამშვიდება ეს პატიმრის შობელი და რაღაცა იქ მაგალითად ეხა ჩვენ კი ვიძახით რომ გაუმჯობესთან, მაგრამ კიდე მეტი გასაკეთებელია ციხეებში და ამისთვის რა თქმა უნდა სამუშაოა. ეხა იგივე რომ უზრუნველყოთ ეს ადამიანები ყველა იმ სიკეთით რომელიც შეიძლება, ანუ სამე კარგი იყოს სამედიცინო მომსახურები, იმიტომ რომ იცით რა, რაც არ უნდა იყოს ეხლა, ვინც არ უნდა დამნაშავე იდეს, ციხე ისეთი რაღაცა არის რომ იქ ადამიანი მართლა უნდა იმყოფებოდეს ნორმალურ გარემოში. ეხა ის მდგომარეობა არ არის რომ ერთ საკანში 40 კაცი იჯდა და სულ თქვა შეუძლებელი იყო. ეს პრობლემა აღარ განახევდა რაოდენობა, უკვე ბუნებრივია ვერ იქნება. მაგრამ რა თქმა უნდა, ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება, მაგრამ ერთი რამეც არის რომ ერთი ხელის მოსმით, აი ხა პრობლემები ვერ აღმო, ხა იქ ადამიანი ზარს მინდა ერთ-ერთის არის შემოვიდა რომ აი ეკონომიკური მდგომარეობა უნდა მიიღოს. მე ხა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ექსპერტი არა ვარ ამ საკითხში, მაგრამ თვითონ სპეციალისტებისგან გამიგია რომ ეხა როდესაც თუ ეკონომიკური რაღაცა წისვლა უნდა იყოს ქვეყანაში, ამას დრო ჭირდება, 1 და 2 წელს ეს არ ხდება. მაგრამ ერთი არის ყველაზე კარგი რომ ეხა ამ სიკეთით ჩვენ სასარგებლობ და სამწუხაროდ საზოგადოება ბევრი არ ციცის რომ ჯანდაცვაში მიდის ნახევარი ბიუჯეტი. ანუ ადამიანი თუ რომ მომკვდარი იყო არ მოკიდებდნენ ხელს სააკაშვილის დროს და დღეს ფინანსდება ძალიან ბევრი ისინი ოპერაციები. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ამ ხელისუფლების ბევრი რაღაცა არ მომწონს და ამიტომ გამოვდივარ და ვაკრიტიკებ ეხა ბევრი ამას მავშები, მაგრამ ბევრი ერთ-ერთი არის ის რომ საზოგადოება უნდა იყოს ის ნეგატივის და იმ პოზიტივის შესახებ იმ გაიგოს და ამაზე, იმიტომ რომ არ შეიძლება რა, როდესაც ადამიანი ეხა სულ აი ესეთი უარყოფითი რაღაცეების იმაში ხდება, ეს ძალიან ცუდია. მაგრამ მე ერთ რამეში მართლაც გეთანხმებით რომ ამიტომ
ჩვენ უნდა ამკუთხით გავაქტიურდეთ ეხლა ამ დასვენებების და ამ შეგულებების შემდგომ. საჯეთახსრულებამ სხვათაშორის სამინისტრომ ჩაატარა ბევრი კონფერენციები წესდებაში, პროფესორეთ პატიმრობის კოდექსში და სხვა, თუ იყავით თქვენც ალბათ ჩართული იქნებოდით იქ მედიის კუთხით, მათ ჰქონდათ ეს ამ კუთხით დიალოგი. მე ფიქრობ ამაზე უნდა ვიმუშაოთ, იმიტომ რომ მეც გეთანხმებით, უნდა რაღაცა უნდა შეიქმნას სახელმწიფო პროგრამები ორგანიზებულად, უნდა ჩამოყალიბდეთ უფლებადამცველები და მივიდეთ და გავიცნოთ ახალი მინისტრის სხვათაშორის ბიუჯეტიდან უნდა გამოიყოს ასევე თანხები იმისათვის, რომ აი როგორც ბიონარკოტიკებთან დაკავშირებით იყო კამპანია, ხო, და ძალიან კარგი იყო ეს პროგრამა. უნდა რაღაც პროგრამები გაკეთდეს ამ პატიმრების რესოზოლაციასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მართლაც საცოდავია ეს ხალხი. აი ეხა ჩვენ ხალხი, რომლებიც ახლა ეს ჯოჯოხეთი გაიარეს, ეს ხალხი კიდე ახლა როდესაც აი საქმეები არ არის გადახედული, როდესაც აი სამსახურში ვერ პოულობენ, რაღაცა ეს ხალხი უნდა უშველო ჩვენ ამათ, იმიტომ რომ ეს არის ქართული გენოფონდი, მართლა ამათმა სპეციალურად აკეთებდნენ, რომ დააყეს ეს ხალხი. ჯერ იქიდან გამოვიდა ნახევარი ნორმალურიც არ არის და ფიზიკურად ჯანმრთელობის კლუბ მართლა სერიოზული პრობლემებია. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ის ფონი, რომელიც ამ ნაციონალებს აქვს შექმნილი, რომ ჩვენ აღარც ვისაუბროთ ამ საქმეების გადახედვაზე, აღარც ვისაუბროთ ციხის თემაზე, პატიმრებზე და თურმე კარგი იყო ცოცხების პოლიტიკა, ეს არის არასწორი. აბსოლუტურად გეთანხმები და მე კიდევ ერთხელ ვიზახე, რომ ორგანიზებულად ეკნებ ჩამოყალიბდეთ უფლებადამცველები და განხორციელოთ ერთი ვიზიტი საჯილახსულების სამინისტროში და გავაკეთოთ. იცით, საერთო საქმეს გამოადგება ბარტონ ნიკოლოს პატიმართა უფლებების დაცული იქნება გარანტირებულად, პატიმართა ოჯახის წევრებს ეკნებათ გარეთ უკვე ოჯახებში განცდა იმისა, რომ მათი შვილი მათალია საჭირსიხდის დამსახურებულად და არის დამნაშავე, მაგრამ არ ხდება მისი უფლებების ესე იგი შელახვა ადგილზე, არ ხდება რაღაცა გადაცდენები და არაადამიანური მოპყრობა მის მიმართ, და თვითონ სამინისტროც უნდა იყოს დაინტერესებული იმით, რომ თუ არის რამოდენიმე ესე იგი ერთეული არაკეთილსინდისიერი მათი თანამშრომელი, ისინი იქნან გამოვლენილი და ამ შემთხვევაში საერთო საქმე და ყველა მისი პრაქტიკა და ძალიან ცივი ნაყოფიერი და წარმატებული პრაქტიკა. ხო, იმიტომ რომ ეხა როცა ისიც რა არის, ეხა ერთი შემთხვევა კიდე ერთხელ ვიმეორებ, სამწუხაროდ როდესაც პენიტენციარული სისტემა იყო ასეთი, ჩვენ ეხლა და თვითონაც არ უარყოფენ ამას, ერთი ხელის მოსმით ეხა ყველა პრობლემები ვერ ამოიფხრევა და პრობლემები არის, მაგრამ ისეთი როგორიც ეხა ხდება აჟიტირება, ესეთი ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ხვდებით პატიმრებს, ხვდებით იგივე მათ შორის. შორის ბატონო ნიკოლოს ცოტა პოლიტიკურ ჭრილში გადავიდა. ამ ყველაფერს უკაცრავად დაანონსებული არის, ვიცით, საჯარო ინფორმაციითაც, კულუარული ინფორმაციითაც, რომ შემოდგომიდან დაიწყება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები გააქტიურებას, გამოსვლებს და ექნებათ სხვადასხვა თემები, ჩემო ბატონო, და აი ამ თემებზე, რაზეც ახლა მიმდინარეობს სწორედ მათგან მართვადი ტელევიზიებისგან ტირაჟირება, სიცრუის და დეზინფორმაცია, აი ამ მიმართულებით უნდა გადადგმული იყოს ნაბიჯები და ალბათ ეს ყველაფერი სწორედ იქიდან მოდის, რომ მათი მიზანი არის აი ასე. აი ბოდიში, აი ერთ-ერთი შეიძლება კიდევ აი ხა გამომრჩა, აი ჩვენ როდესაც ვსაუბრობ პატიმრების მდგომარეობაზე, კარგი ინიციატივა იყო და რამდენიმე სხვათაშორის საწარმო გაკეთდა თვითონ საჯეთახსრულების დაწესებულებაში. კარგი იქნება, თუ აი პატიმრებს ჩვენ იქ შევუქმნით ისეთ პირობებს, რომ აი რაღაცა რამდენიმე ესეთი დასაქმება მოხდეს ამ ხალხში, ხო, რომ ანაზღაურებული იყოს, თალკი ოჯახსაც შეენახავს და ეხა შრომ აკეთილშობილებს ადამიანს და შრომითი თერაპია და ესეთი არის რაღაცა, იქ შეიძლება ესეთი ობიექტები გაკეთდეს. ჩვენ მიყავით მაში სუბარი იყო მინისტრი იქ რუსთავში და რამდენიმე ობიექტიო კეთდება, მაგრამ აი რო ესეთი ობიექტები გაკეთდებოდეს და სახე ბიზნესი აი ამას ჩაერთვებოდეს, ძალიან კარგი ხდება. და მე კიდე მინდა მემართო ხელისუფლებას, რომ იცით რა შესაძლებელი, ჩვენც დავიღალეთ და საზოგადოებას დაიღალა ამ ნაციონალურ მოძრაობაზე საუბარი. მე ვფიქრობ, რომ დადგათ, რომ იცით რა არის, როდესაც პარტია და თვითონ დებულები მასში დებს კანონში, რომ პარტია, რომელიც ძალადობას ახორციელებდა,
Партия რომელიც ომის და ძალადობის პროპაგანდას ეწევა, კანონით ის პარტია უნდა აიგზავნა. კანონ გარეშე უნდა გამოცხადდეს. და როგორც კომუნისტური პარტია გამოცხადდა კანონ გარეშე, ხო? უმეტეს არის. უნდა ადგათ, რომ ეს ხალხიც მოიცილოთ, იმიტომ რომ ჩვენ დავიღალეთ, ეხა იცი რატო, მეც აღარ შემიძლია ნაციონალებზე სულ ლაპარაკო. მაგრამ სამწუხაროდ მეც იგივე დამოკიდებულია ეს ხალხი, იყვებებიან მათი ტელევიზიები, მათი მედია საშუალებები და სამწუხარო ის არის, რომ მათ მიერ ნაკვები ლობისტები ევროპიდან კლავად დიდ დახმარებას უწევენ ამათ. თუმცა ჩვენ უნდა ჩვენი საქმე გავაკეთოთ. ხო, ჩვენ უნდა გავაკეთოთ, მაგრამ ამიტომ ხელისუფლებას მიიღო ზომები, რომ ჩვენი საქმეა დამნაშავე რეჟიმი. ეხლა თქვენ როგორ წარმოგიდგენთ ევროპას? აღარ დაგხვდა სამწუხაროდ, რომ საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, მაგრამ დროში უკვე შეზღუდულები ვართ. კარგი იქნებოდა თუ კიდევ ერთ საათი გვექნებოდა სასაუბროთ. გვერდები თუ ახლოს პერიოდში ისე მოგვიწევთ ჩემო მეგობარო და კოლეგაო. მე მინდა ძვირფასწელი მაყურებელს რადიო მსმენელს შევახსენო, რომ ეთერში იყო უფლებადამცველი საათი, რომელსაც უძღვებოდით უფლებადამცველი დავით ლილუაშვილი და მაია ხარაძე. სტუმრად ეთერში ყავდა უფლებადამცველი ბატონ ნიკოლოზ მჟავანაძე. ერთი კვირით გემშვიდობებით, კარგად ვზადდებოდეთ. ნახვამდის.